მასწავლებლის სასერტიფიკაციო გამოცდები ფიზიკაში 2023 წელი, გამოცანა ნომერი პირველი. ნახატზე გამოსახულია სითხიანი მენზურა მასში სხეულის ჩაშვებამდე და ჩაშვების შემდეგ. რისი ტოლია სხეულის მოცულობა, ძაფის მოცულობა უგულებელ ყალიბად. ხო, ესე იგი მოცემული გვაქვს ორი მენზურა. ნუ პირველ მდგომარეობაში რა გვაპარებო, ეს იყოს პირველი შემთხვევა, ეს იყოს მეორე შემთხვევა. ხა პირველ შემთხვევაში რისი ტოლი იქნება მოცულობა? ხა თითოეული დანაყოფის ფასი 1 2 3 4 5 თითოეული დანაყოფის ფასი არის 2 სანტიმეტრი კუბი. შესაბამისად, ეს არის აი ამის შესაბამისი მოცულობა V1, V1 ტოლი იქნება 20, 20, 22, 24, 26, 26 სანტიმეტრ კუბის. უბრალოდ ჩაშვების შემდეგ მოცულობა გახდა 40, 44 სანტიმეტრი კუბი. 42, 44 სანტიმეტრ კუბი. შესაბამისად, ჩაშვების შემდეგ სხეულის მოცულობა იქნება V სხეული, ეს ტოლი იქნება საბოლოოს გამოკლებული საწყისი. ეს ტოლი იქნება 44 მინუს 26, ეს კი ტოლი იქნება 18 სანტიმეტრ კუბის. ესე იგი, საბოლოოდ სხეულის მოცულობა გამოგვდის 18 სანტიმეტრ კუბი. პასუხი D.